დეკემბრიდან ქუთაისიდან ფრენები ვენეციის მიმართულებით დაიწყო. რომისა და მილანის შემდეგ ეს უკვე იტალიის მესამე ქალაქია. ვიზიარი რეისებს ვენეცია-ქუთაისი ვენეციის მიმართულებით კვირაში 2 სიხშირით, სამშაბათს და შაბათს შეასრულებს. ვენეციიდან პირველი რეისით ჩამოსულ მგზავრებს ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტში საქართველოს აეროპორტების გაერთიანებამ სპეციალური დახვედრაც მოუწყო. დღეს ჩვენს აეროპორტს ახალი მიმართულება ვენეცია დაემატა. წელს ეს არის მეორე ახალი მიმართულება ლიონის შემდეგ ჩვენი აეროპორტისთვის. ავიაკომპანია ვიზეირი საქართველოს ავიაბაზარზე კვლავ ინარჩუნებს ლიდერის პოზიციას, რომელიც მოემსახურა 1.700.000-ზე მეტ მგზავრს და 3.900-ზე მეტ ფრენას. ავიაკომპანია ვიზიარის მიერ ახალი ავიარეისის დამატება იტალიის, კერძოდ ვენეციის მიმართულებით კიდევ უფრო აძლიერებს და ამყარებს ქუთაისის აეროპორტის როლს, როგორც ერთ-ერთი საკვანძო და სტრატეგიული აეროპორტის საქართველოში. რაც შეგვეხება ჩვენ იმერეთის ტურიზმის სამსახურს, ჩვენ ამ შესაძლებლობას განვიხილავთ როგორც ახალ იმპულს ტურიზმის განვითარების, რა თქმა უნდა გაჩნდება ახალი შესაძლებლობები, როგორც პროფესიული, ასევე საქმიანი, კულტურული ურთიერთობების დამყარებისთვის.